პროფესიულ განათლებაზე ხელშეწყობის გაზრდის მიზნით მორიგი პროფესიული კოლეჯი ქალაქ ხაშურში შენდება. ამ დროისთვის მშენებლობა საწყის ეტაპზეა. პროექტი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დაფინანსებით ხორციელდება. მინისტრის მოადგილე თამარ ქიტიაშვილი შიდა ქართლის წერწმუნებულთან, გიორგი ხოჯევანიშვილთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად პირადად გაეცნო სამშენებლო სამუშაოებს. 150 სტუდენტზე გათვლილი სამსართულიანი შენობა სრულ შესაბამისობაში იქნება საერთაშორისო საგანმანათლებლო სტანდარტებთან. შეშმო პირებისთვის სრულად ადაპტირებულ შენობაში მოეწყობა თანამედროვე ტიპის სასწავლო სივრცეები, მათ შორის მაღალტექნოლოგიური სახელოსნოები. ხაშურის მუნიციპალიტეტში ბანას ტერიტორიაზე დაიწყო ახალი პროფესიული სასწავლებლის მშენებლობა. ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სასწავლებელი, რომელიც ჩვენ რეგიონში აშენდება. სასწავლებელი მოემსახურება რეგიონის მოსახლეობას, ძირითადად ახალგაზრდებს. ეს იქნება კერძო სექტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება იმ თვალსაზრისით, რომ აქ გადამზადდებიან და მიიღებენ განათლებას ადამიანები, რომელიც ჩვენ რეგიონში და ჩვენ საქართველოს სხვადასხვა პროფესიის მიმართულებით დასაქმდებიან. ამ თვალსაზრისით ჩვენი რეგიონი მართლაც მდიდარია, მართლაც არის ამის საჭიროება, რომ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები გადაემზადონ და მიიღონ განათლება იმ პროფესიების მიხედვით, რომელიც ამ დროისთვის ჩვენ ქართულ ბაზარზე არის საჭირო და მოთხოვნადი. უკვე დაიწყო სამშენებლო სამუშაოები ხაშურის პროფესიული კოლეჯის განვითარებისთვის და მომდევნო წლის შემოდგომაზე ხაშურში უკვე ახალგაზრდებს და ზრდასრულებს შესაძლებლობა მიეცემათ დაეუფლონ სხვადასხვა მოთხოვნად თანამედროვე პროფესიებს, როგორც სოფლის მეურნეობის, ინჟინერიის, IT-ის, სახელობო და სხვა მიმართულებებით. კოლეჯი განვითარებული და შეთავაზებული იქნება ძალიან თანამედროვე ინფრასტრუქტურა, სრულად აღჭურვილი თანამედროვე აღჭურვილობითა და ტექნიკით და დახვდებათ ახალგაზრდებს ძალიან საინტერესო გარემო, ასევე თავისუფალი დროის გასატარებლად სპორტული ინფრასტრუქტურაც იქნება აქვე შეთავაზებული და ვფიქრობ, რომ ხაშურის მოსახლეობისთვის ეს არის მართლაც ძალიან დიდი საჩუქარი.